თანამედროვე განათლება ფერმერებს. Ამ საკითხზე სასტუმრო რედისონში კონფერენცია მიმდინარეობს. ღონისძიებაში სოფლის მეურნეობისა და განათლების სამინისტროები არიან ჩართული, როგორც ორგანიზატორები აცხადებენ, სოფლის მეურნეობის სფეროში განათლებისა და გადამზადების თანამედროვე სისტემების დანერგვა გაზრდის საქართველოს სოფლის მეურნეობის კონკურენტულ არეალობას და ახალ სამუშაო ადგილებს შექმნის. Now, ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი საქმე კეთდება, მითუმეტეს ისეთ სექტორებში, რომელიც დღეისათვის წარმოადგენს სამთავრობის პრიორიტეტს, სადაც დაიხარჯა ძალიან დიდი რესურსი, რამაც სოფლის მეურნეობის ცენტრებში და პროდუქტთან მიმართებაში ნამდვილად გაზარდა, ხოლო ახლა ამ მომენტისთვის რეალურად გამოწვევას წარმოადგენს განათლების კომპონენტი. მიზანი არის სწორედ ის, რომ სოფლის მეურნეობისას ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა არის სოფლის ნაკლეობა და ექსტენსიის არარსებობა იყო აქამდე პრობლემა, სწორედ სასოფლო მეურნეო პროფესიულ განათლებისა და სასოფლო-სამეურნეო ექსტენსიის ფორმატის შექმნა, მოდელის შექმნა და შემდეგ ამის მიწოდება მოხდეს ფერმერებისთვის იმისათვის, რომ მათი წარმოება იყოს უფრო ეფექტური და მას შეძლონ უფრო მაღალი სტანდარტის დაწარმოება საკუთარი პროდუქცია და მოახდინონ შემდგომ მისი რეალიზაცია. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ეროვნულ კონცეფციაზე, რამაც საფუძველი უნდა ჩაუყაროს და ერთიან დონეზე დააყენოს განათლების ის ეროვნული მოდელები, რომელიც გამო ნებული იქნება ფერმერებისთვის სოფლის მეურნეობაში კარგი განათლების მისაცემად. საქართველოს ბოლო დროს ცდილობს წინწაციოს სოფლის მეურნეობა, რომელსაც ნამდვილად აქვს პოტენციალი, რომ ქვეყნის ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა გახდეს. როგორც მინისტრებმა აღნიშნეს, მთავრობამ წამოიწყო კამპანია აწარმოეს საქართველოში. ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა სოფლისთვის, რომ საკუთარი პროდუქტი საერთაშორისო ბაზრებზე გაიტანონ. მაგრამ ამისთვის ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომ ფერმერებს ხელი მიუწვდებოდეთ იმ უახლოეს განათლებასა და უახლოეს სტანდარტებზე, რომელიც მსოფლიოში არსებობს.